Sfinta Sebastian Caragandelu i-am Bogdanu, folos de Vișnua, mirața Doamne, zgracinia, varistru. Na cargau durus, da na cargau polopers. Arada, ce-i cirat, am venit durus, cargau tucea. Da ce-i țarsus, rugadam hrădutarea, am venit durari tucea, na harciu. Da, რომ შევხედოთ გარეზე წარმოვიდგინეთ, როდესაც ადამიანი ნივს დაკარგავს, ეძებს, წუხდება, განიცდის და ჩვენ პირად სულაც არ დავდოთ აი დროის უჭად გატარებას. ისე არის ადამიანი ცხოვრება მოწყობილი, არა და როგორც გითხარით, არა დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი. Roi misiu izbezdeva rog, da ce ileba, argat, cu ea vreod ca mogu genut. Rodesac, zardube biciuem, upli sinașe, ik, erte te git horaz da isme baris, isrom, rogor da atera še ni spovreba, še ni. Ro, ucat cu arda face. Ai vinț naha i sam karo. Არის პრინციპი, თუნდაც აი კლინიკური სიტყვის შემთხვევები არა. იმ მდგომარეობში ყოფებს არც თუ იშვიათად, ასეთ კითხვებს უსვამენ. რას გვიჩვენებ, რაც კარგი ლეგი გაკეთებია. შენი ცხოვრება დახარჯულ დროს თუ ყირდა. ასე რომ, ძალიან მნიშვნელოვანია დრო, მაგრამ კიდევ მეორებ, ჩვენ ვევანცნობიერებთ ხშირად რა. Pucat, harjat, mas. Unda e fras isrom, trois adri, upro asaktan modis. Roca bavši, roca ahal gazda harara, amas uver biznut, da meri asaktan ertat, upro da upro medat apaset. Da vtai biram medat, nishnovanie, dvojnički adrova djadare. Eha, mer pirda mer getvit. Ai განსაკუთრებით, რაც არ მომწონს ჩემში, ეს არის ორი დავრო. შეიძლება ბლოცვა მოიწდება და ბლოც ისე არ ვატარებ, როგორც საჭირო. Ай რამდენჯერ ყოფილა მაგალითად. Თუნდაც მოვედი სახლში, არა? Იქ შეიძლება თქვა კომპიუტერს მიუჯექი, არა? Ამ დროს. Ай ფილმებს მიარ უყურებ და გასართობს უფრო საინფორმაციო შემეცნებით ხარეს რეზერვები ხოლმე არა, მაგრამ შეიძლება ვაქრო ახლა ჯობია რომ აუდგე სასურველი ტერიტორია წავიკითხო, პარაგვესი წავიკითხო და ვერ თავისუფლდები ამ კომპიუტერის მაწუხებისგან. ინტუიცია ხშირად განახობს, რომ ეს უნდა გავაკეთო, ეს უფრო სულიერია, ეს უფრო ღვთისთვის სათნო და ამაოს მივდებ ცხოვრებისეულს. Აი რა სტრო გადის წლები რაც უფრო მეტადა, უფრო და უფრო შემაწუხებელი ხდება ეს განცდა. უფრო და უფრო მეტად უფალი თითქოს მიმითითებს იმაზე, რომ დრო რაც შეიძლება რაციონალურად გამოვიყენოთ. Და ყველაფერთან ერთად ეს წლების რალი, წლების დამსახურებაც არის, ასე რომ მე ეს არ ვიტყოდი, რომ რეალისტები უნდა ვიყოთ. Da asaktan ertat, upro da upro metat, vedi, ambirat mišlovania do istoru gramovega. Tvitvan dro, sakmari sad, ak ne skutri, dari subjektu. Ajc, ako vedi gini, tko je? Zapkulis, dve, avšobaši. Sotelši. Raz rapat gadil, aj randeni ragaca je srebu da, ra. Randeni tamašu bebi ari pošen svoje vaši, a da mi je tam utjevi to da, da se da se šembe. Sad zavrvet ginet, dro, dogor gadi su sjam ono situacije, še da bi se ragaca se uvedeli. Zihar šemtvis, იწელება რა ეს დრო. Და
აიმ ზაფხულის დღე სრაფად გადიოდა და მოკლედ გეჩვენებოდა. და დღე, რომელიც შევსებული არ არის, არა, იჭიმები, გრძელი. რუკაულის გარკვეული ხანი არა, რომ შეაფასებ, არა, უკვე გამვლილი დროიდან არა, ის გამვლილი დღე ზაფხულის არა, უფრო მზლად გეჩვენებოდა. Da, is dre, romelic aia se gajanțile gulat gabi de automobil. Ertelti, razet ciri ale are se sră, do srapat gabis. Ne bine dat. E să vit hodi, ro? E să imitați are, cam piro gaburi, ro? Ceveni, dro, საკმარითაც უსახური გახდა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი წინაპრების ცხოვრება. თუნდაც აი გასული საუკუნის 20-იანი წლები რო ავიღოთ. მეც კითხულობდნენ, მეტად ურთიერთობდნენ ერთმანეთთან. მეც საქმიანობდნენ. ეხა ძალიან მშრალი გახდა ეს დღე. ადგები, რომ ვიწავა სამსახურში, მე კომპიუტერს მიუჯდება, თუ სანახავე გყავს ვიღაცა მესიჯს გაუგზავნი, დაურეკა, ძალიან მშრალი გახდა და ერთფეროვანი ჩვენი ცხოვრება, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამიტომაც, თუნდაც ამიტომაც გვეჩვენება, რომ დროს სწრაფად გადის. Nu strafat gadis. Imitom a eseti usahuri. Da, am usahur zno dros, asa cu trebuit, șei zno, mașce rodesat, ai romeli la zdriari home, ca morce uli, au dat când sconi e tara. Ez dre, țalen bevira la sis monsueli, da? Kceba, gonebaș, აი ხანახა სუფრაზე თამადობა რომ იწევდა მე არა ვამბობდი რომ მოდი თუ განსაკუთრებული დღე იყოს არა აი ამ დღეს გავამართოს იმიტომ რომ რამდენი დღე იყო ჩემ ცხოვრებაში და ვერ დავემახსოვრე წავიდა ისგან არაფერი არ მახსოვს და ეს დღე იყო განსაკუთრებული და ვისურვებ ხოლმე რომ ესეთი დღეები იყოს ბევრი გამორჩეული რომელიც დაგრჩება ცნობიერებაში რომელსაც მოიგონებ არა სამწუხაროდ ესეთი შტამბეშდავი დღეები რა ცოტაა და რა ბევრია ერთფეროვანი უსახური მე ესე ვიტყოდი. ასე რომ აი ეს მომენტიც რაღაცნაირად გამოსახოთია. და კიდე ერთი რა, რაზეც მინდა ყურებელმა დავამახვილო. ეს ჩვენთვის არის დრო აი ამ თვისებების მატარებელი, მაგრამ უკვე მარადისობაში არა დრო იცვლის თავის ფერს. აი რა იგულისხმება, აქაც შეიძლება რაღაცა კუთხით ეს შევიგრძნოთ. აი ალპინისტებისგან მომისმენია მე, ვინც მოწყდა კლდიდან. ზოგჯერ არის ყოველი ტრაგიკული შემთხვევების და საბედნიერო ზურგს დამცავი აქვს, თოგზე ეკიდება ხოლმე და ავარდება უსგულში, არა? თითქოს ერთ წამში მომიელვა მთელმა ჩემმა ცხოვრებამ. მე აღნიშნე, ვიც აი ვთქვათ, გადაიტანა კლინიკური სიკვდილი, არა? იქ ესეთი რამ ფიქსირდება, რომ იწყებენ თავიანთი ცხოვრების გაანალიზებას და ერთ წამში ხდება თითქოს ეს ყველაფერი. აი წარმოიდგინეთ. ადრეული ბავშვობიდან. ადრეული ბავშვობიდან ზრდასრულ გასაკამდე. ერთ წამში რომ გააღიაროს ყველაფერი. და მოხდება მისი განხილვა. არადა წარმოიდგინეთ თქვენ ჩვენი გადასახედიდან ჩვენი ცხოვრება რომ გაანალიზო, განიხილო არა, რამდენი ხანი დაგჭირდება და იქ ერთ წამში ხდება ყველაფერი.
Acum absent de dar. SFC 12. Uplistuis. Atasit cel de ritarța ertii vreda, ertii vreda, ritarța atasit cel de zahmă de vreda. Asta e rog. Aie și o zgudulova, ic maradisova și ic sneva, da? Sfana iat, cdeba, droiștuis, asatuat, tuisevăris mimicet. Netari Augustini amobda, rog, roca fikro pod rozel gunia vizionarisu, da roca labarik suca gara, te biru atara peri arvici. Me e hai bine așa gaukat mie e dinu, ai droze da uite sau bar, ma gram. Vața am da gaukat mie e mai cheda, o erte pe akilepsi scusli, čueni, dremlis, adamien, zaris, trois, ar rațional, odat gamopene. Ara subierat, mai se zicot. Amaueba, felicitare, este bine amânat ca. Am denit, amau, sac mistuiz, dar voi fardea un stroc. Dacă ideu, ca o mea oră, cum trebuie să supris tine așa, am găbit, ara, zemă trasați mă cuit, ca o ele se creba, isrom, drău lăbor, dar mă uite. Sminda, sera prime răuzi, am văd, dar om, ehla, upro, gviana, vedeu ce am gândit. Echa la upro gviana, ale greciun goni. Da? Pe eu rames, meru ați nobiere, ramdeni, sap Cristina șef, gevarta, ramdeni ramico, asa kete beli. Argava kete, da? Hesat, arva kete. Ise eu gama meure, pro, pola pertaneta, droi schadri, mai ca sa pertaneta domis. Clebi ja sa džiro. Mama, aj si ja tu meni jamu udaro. Aj bavšu ga utrao, magali ta rela, para kolo si kruzi ovo, ra. Tu rada ovo itri se, da cao ovo robu citama će se. Upali ušo se ovo, bavši ja da i zapuso, si kruze pikni to na gramu. Kadis, dro, clebi, clebi se, ma teba da, a da meni ukodem tome cipikro, si kruze. Puti cilis bavši jare pikrep, sati cilis, putveni cilis hrma, magram. Samo zdat, otkone cilis kaci na mari, ale uve. U nebriju jare, ma ste hodru da uprome tati čemu si gluze pikri. Snobeli psahi obje Rusi, vola zdaga jednu pasen spiru vije. Predis ironi, anu ga afaca su gadis kodmeta, uktavo je primuje na izadu kodjera. Mislim, tavar i gmeri, Andrej je nakon tam pivo, intervju, da? No, sam co karot, cel zgarda i cova, tebe loši, drugo cve ima susta. A se gi hrebi, ano, pikro, to tko je no, svi gdje uzeo, da. Me si gdje uzeo, pikro, bo, ovo dveso, da, mene dama, da, ovo dame su, zame gdje, tko je, magra. Asak ma onda še gicu sheli. A jese onda še gicu sheli, asak ma, no, trojis, tata šeba, šedu. Magra. No, ali zgamov če uvi halkac. Cminda Nikolozi valsedeme. Cminda Nikolozi, ahal gazda je koda, nohu cadarete, argu gagete. Tode sad zmazde sa oprobe, nikoje se ti kamarte baro. Ахал газдаро, ноху циру, ахал газдарит, асе ткват, но их цесо. Ни едзало сиаму небасо, тквела, гаам тхунебзда, ара се резула чатку се, маграм. Тукое, сича мукашио, ту моху ебздаем сгав себао, адамиену, тави си си дарва еслито, тави си кцевито, серьезу ли сакмиану битвара из, метат,
Vamos só palpitar dessa possibilidade. Aí se mandam igualos, tipo a qual gasto mais chibe, trouxe e pena da robô de sargento, sarmo e dinheiro. Lotso aș ia dar în dat lor, ca o bă da amau sau greps, șehpă greps, itchul loc da. Da? Ai schavli, Rois, raze ce în mod contara, asta mă cu ahal da zbu. Asta și iați, Rois, la pasărbuli. Dro, midis, repareva, ეს არის ჩვენი ცხოვრება. მართლა, რომ შეხედავ არა, რა ვერაგი რამ არის. გონია, რომ გრძელი იქნება ეს სიცოცხლე, მაგრამ ისე მოდის 50, 60, 80 წელი, რომ უკან მოიხედავ და გონია, რომ ერთი გაელობა იყო. Ყველასთან ეს შეგრძნება რო ვკითხო. უცებ გაფრინდა ეს ჩვენი სიცოცხლე. ეს მაგალითი ძალიან ხშირად მომყავს მე. ადამა იცხოვრა 930 წელი. რომ მივიდა მასთან ურიელ ტავრაგოზე და უთხრა რომ დამთავრდა შენი ცხოვრების ნიჭიერი ხანა და უნდა წაგეყვანო, თან შეეკითხა. როგორ მოგეჩვენა ეს ცხოვრებაო? Titkos ერთ კაში შევედი და მეორედან გამოვედი, წარმოედგინე თქვენ. მართლა გენიალური გამონათქვამია, ცოტისოპერ. აი ესე მირმის ეს დრო და რაც ასაკი გებადება, უფრო და უფრო ჩქარდება. ასე რომ მოვიხედავთ უკან და წლები გავიდა, სიბერე მოგიკაგუნა, ძალიან ბევრი ახლობელი შენი უკვე აღარ არის. Როცა ისინი იყვნენ და მათთან ურთიერთობა ჰქონდათ, დედა, მამა, და-ძმა, მეგობრები არა, გეგონა რომ სულ ესე იქნებოდა, მაგრამ უცებ მოიხედე და ძალიან ბევრი ადამიანი უკვე წასული. ჩვენი დროც ესე უკვე დადგება. რომ ისურვებთ, რომ მისი ფასი უფრო და უფრო მეტად შეგეგრძნოთ. და ისედაც წმინდა სებასტიან ყარაგანდელის სიტყვები დაამთავრებ ჩემ ქადაგებას. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის, ეს არის დრო. დაკარგავ დროს, დაკარგავ ყველაფერს. ერთმა დაგლოცოთ და შეგაცეროთ ყველა მეტყველება.